წესდების თანახმად, რესპუბლიკური პარტიის ყოველწლიური შეხვედრა გაიმართა, რომელსაც პარტიის წევრები ესწრებოდნენ. პარტიულ შეხვედრაზე პარტიის წარმომადგენლებმა საზოგადოებას დასახული გეგმები და ერთწლიანი მუშაობის შედეგები გააცნეს. აქტიურად არიან რესპუბლიკელები ჩართული თვითმმართველობის ეფექტურად განხორციელების პროცესში. არის უამრავი ინიციატივები, რომელიც იქნა გათვალისწინებული. ჩვენ ასე ვისაუბრეთ კოალიციურ ურთიერთობებზე. ჩვენ ძალიან კარგი მეგობრული და კოლეგიალური ურთიერთობები გვაქვს კოალიციის სხვა სუბიექტებთანაც. და ჩვენ გვესმის ის პასუხისგებლობა, რაც ერთობლივად ავიღეთ. და ნუ შედეგად ჩვენ აუცილებლად გავამართლებ იმ იმედებს, რასაც ელოდება ადგილობრივი ამორჩეველი ჩვენი ქალაქის უდიდი და ჩვენი თანაქალაქელები. პარტიის შეკრებაზე რესპუბლიკური პარტიის ზუგდიდის ორგანიზაციის თავმჯდომარედ ისევ გიორგი თოდუა აირჩიეს. პარტიის მიერ ყოველ წელიწადს დაგეგმილ კრებაზე ფარული კენჭისყრით ირჩევა კომიტეტი შვიდკაციანი შემადგენლობით. კომიტეტი კი ირჩევს თავმჯდომარეს. რესპუბლიკური პარტიის ზუგდიდის ორგანიზაცია დასახულ მიზნებსა და პრიორიტეტებზე ერთი წლის განმავლობაში იმუშავებს.